Vidi. Ერთი, ერთი ეს გამ. ცოტა უნდა кай разгони მე, ცოტა შეიძლება ავიდეს კიდე. ერთი, ერთი ეს უნდა დაი. кайсო და ანები თავი და ანები. არა, ვეღარა ჩანსია. ეხლა ვეღარ ჩანსი ვეღარ. ა გასწორებ არაფერი არ იქ ერთი ახლა არ разгони არ ხარ. არა ტყუილა ტყუილა იგენირები მიდი არა ტრავერსი დაარტყავ არა წინა ხიდი არა я тквару нивао да а бе басе базе баби ю че рагади да бто рагаси баба ехла садя ма ехла ехла бахо гайчи гверзе гайчи бахо иге ао резде киде миди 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 рукан миди то ахос да уми гасоренули моди то гачерди центрзия აღალგიო